მინდა მოგაწოდოთ, რომ სათითაოდ ჩვენი ყოველივე მოძრაობა, ყოფითი მოძრაობა, გადაადგილება, ფეხის გადადგმა, ნაბიჯი, გახედვა, გამოხედვა, ეს არის ჩვენი ეთნიკა და აქედან იწყება ფოლკლორი, აქედან იწყება მოძრაობა. ყველაში ეს დევს. დღეს რასაც წარმოვადგენთ ჩვენ, მე მინდა ერთი თხოვნაა ჩემი, რომ ტელეფონით კი ბატონო გადაიღეთ, მაგრამ უყურეთ თვალებით და დაარღვევით ჩვენ მოძრაობას. უყურეთ ტელეფონის ეკრანებში. ამ ეკრანებში დაინახავთ მერე უკვე YouTube-ზე სადღაც არ ვიცი გადაღებულს, მაგრამ ჭეშმარიტ ნამდვილ ცოცხალ მინდა რომ დაინახოთ, კარგად დააკვირდეთ სათითაოდ ჩვენ მოძრაობას. ბრავო! ეს მართლაც მნიშვნელოვანია. იმიტომ რომ ჩვენ ფაქტიურად გვინდა რომ განახოთ, რომ ამითი ვარსებობთ, ცხოვრობთ, ეს არის ჩვენი ჩვეულებრივი, ბუნებრივი მდგომარეობა. ქართველის ბუნებრივი მდგომარეობა არის როცა მღერის და როცა ცეკვავს. ეგ არის ისი ბუნებრივი მდგომარეობა. და როცა უკრავს, როცა ლექსს წერს, არ ვიცი კიდე რა ვთქვა. მაგრამ დღეს ჩვენ არ გვაქვს ზუსტად ის მაგალითი, ჩვენთვისაც ეს ყოველთვის ამ სცენაზე არის, რა თქმა უნდა, ექსპერიმენტი. ჩემებმაც არ იციან ახლა მე რას გავაკეთებ, ზუსტად ვიცი. და ეხლა დგანანდი და ელოდებიან რას იზამს, მაგრამ ჩვენ დავიწყებს პირველივე თემიდან. ვეკა მიეცი აბა.